15 ივნისიდან დაიწყო სკოლანდელი აღზრდის დაწესებულებებში ბავშვების რეგისტრაციის პროცესი. მშობლებმა შვილები ონლაინ უნდა დაარეგისტრირონ საიტზე Borjomi Kids G. Შევლენ საიტზე, ჩვენ ბორჯომის მუნიციპალიტეტმაც დადო სარეგისტრაციო ფორმა, თვითონ შეუძლიათ ონლაინ ელექტრონულ მისამართზე შევიდნენ, იქიდან ჩვენს გადავაზიარებთ და ავტომატურად გაიხსნება საიტი და იქ არის ინსტრუქცია მოცემული, ძალიან მარტივი ფორმა, დააწყებიან რეგისტრაცია, შეავსებენ სასურველ მონაცემებს და დარეგისტრირდებიან ავტომატურად. თუ რაიმე პრობლემა იქნება და შეფერხება, გაფრთხილებულები არიან ყველა დაწესებულების ხელმძღვანელი და დაურეკავენ მათ, ანუ ტელეფონის ნომრებიც არის მითითებული და გაუწევთ ჩვენ ტექნიკურ დახმარებას. როცა დარეგისტრირდებიან, შემდეგ უნდა წარადგინონ თვითონ სასურველ ბაღში საბუთები. ეს არის ბავშვის დაბადების მოწმობის ასლი, ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობა. ანუ ფორმა ასი, კანონიერი წარმომადგენლის მშობლის პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, ან საქართველოს მოქალაქის პასპორტი, ასლი, ამონაწერი სოციალურად დაუცველი პირთა მონაცემთა ერთიან ბაზიდან, იძულებით გადაადგილებული პირის მოწმობის ასლი ასეთის არსებობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე აღსაზრდელის შემთხვევაში, ცნობა ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და სამედიცინო დაწესებულებებიდან გაცემული შეფასება, ანუ რეკომენდაცია საბავშვო ბაღშის ჩართვის შესახებ. Priorități mienicebat sociale da uțuali ojache bis șuileps, asta mi mienicebat priorități imaxasel teleps, romle bis în teritoria zet horoben, s-a dat sundat va ușa bis da registrileba, rom bahta nahlos, da asta mi imaxasel telebis, ded mami șuilebi, romle bis mihunen cuentan, gadioden sa austelo proces. Gundarom, ești mai tep, mam moit su astes proces, imagram tu ik neba saciru, auțelbat, da ma tebitați. იქნება შემდეგ საიტი გახსნილი. Borjomis მუნიციპალიტეტის მასშტაბით ბაღებს შეუძლიათ 300 აღსაზრდელის მიღება. ბავშვების ასაკი 2-დან 6 წლამდე მერყეობს. რეგისტრაცია 15 ივლისამდე გაგრძელდება. სკოლანდელი აღზრდის დაწესებულებები ახალ სასწავლო წელს სექტემბერში სკოლებთან ერთად დაუბრუნდება.